ტექნოლოგიურად დახვეწილი, ბრენდინგის კუთხით გამორჩეული. ფასი ძალიან ნორმალური და ადეკვატური. რაზეც ისაუბრეთ? 20 ხილ არის. ექსპორტის ნაწილი, რომელიც საინტერესოა, ფიქრობ შენ ადამიანები, ვინც ამ პროცესში ჩართული ხართ, რომ ღვინო რომელს ექსპორტზე უშვებთ, არის რაღაც ჩვენი ქვეყნის რაღაც ელჩები არიან და ეგ დამატებით პასუხისგებლობას აჩენს თუ არა ბრენდისთვის. კი, რა თქმა უნდა. თითოეული ბოთლი არის ელჩი და თითოეული გაფჭებული ბოთლი არის როგორ ვიტყვით, ანტიელჩი. ნიშნავენ ხარისხიანი ღვინო გაიგზავნო საქართველოსთან ნებისმიერ ქვეყანაში, მათ შორის ჩვენ მეზობელ რუსეთშიც, რადგან ეხლა შეიძლება იშოვო ყალებში ფული დღეს ხვალ, მაგრამ ზეგ და მაზეგ ეს აუცილებლად მოგიბრუნდება ბუმერანგივით. არა მარტო შენთან. არა მარტო შენ, თვითონ ანუ ქვეყანას. ეგ უკვე რაღაც ცოტა ისეც უნდა იფიქრო, რომ რაღაც ეგოისტიც ხარ რა მაგ დროს. იმაზე კი არ ფიქრობ, რომ მოდი გავაგზავნი რაღაც სულს უხარისხოს, გაიყიდოს ეს და ჩვენ რა ისინი დალევენ ახლა ჩვენ ხარ, მაგრამ რა სადღაც ეს მოგიტრიალდება. მოდი. და პირველ რიგში ჯერ შენ დაგაწובה და შემდეგ უკვე შენს ქვეყანას.